69 დევნილი ოჯახი, რომელიც სამ ტრადიაში ყოფილი საავადმყოფო შენობაშია ჩასახლებული, მძიმე პირობებში ცხოვრობს. შენობა, რომელიც 2013 წელს დევნილებს საცხოვრებლად გადაეცათ, ავარიულ მდგომარეობაშია. რეპორტაჟი სამ ტრადიიდან. აფხაზეთიდან დევნილი მზია მარგიანი სამტრედიაში ყოფილი საავადმყოფო შენობაში მესამე წელია ცხოვრობს. სახლის გასაღები 79 ოჯახს 2013 წელს საზეიმო ვითარებაში გადაეცა. თუმცა საცხოვრებელი ფართები, რომელიც სახელმწიფომ დევნილებისთვის გაარემონტა, 2 წლის შემდეგ ასე გამოიყურება. აქ მცხოვრები ოჯახების ერთი ნაწილი გაუსაძლესი პირობების გამო საცხოვრებლად სხვაგან გადავიდა. უკვე მეტირება გაქვს 28 წლის ქალი ვარ და მოდემდე 22 წელი მას ველოდი, რომ ასე გმინაში შემოვიყვნი და მეცხოვრა. დევნილების საცხოვრებელ ფართებში კედლები ნესტიანია, ჩამონგრეულია ჭერიც. იმის გამო, რომ შენობაში წყლისა და კანალიზაციის სისტემა მთლიანად მოშლილია, ადგილობრივები საცხოვრებელი ფართების მოწესრიგებას საკუთარი ძალებით ვერ ახერხებენ. სულ ნესტის სუნი, სულ სმორის სუნი, სულ ხეჩაგები გაგვაქვს, შემოგვა, გაგვაქვს, შემოგვა და ასე განწარებულად ცხოვრობ. ამბებო, კახეთე, ამან წმინდა ყოველ დღე დილა სახლარ მომკირე გასებულია. მიტუმეთეს ფანჯრები ხიამად, კია ზეგ შემოდის, მზიანი ოთახია, ფართიც კაიმად, ბებო, მარა რადგინა სირისტია დაბლიდან ა სირისტი, ეძენ სულ დასინისტებულ. შენობის არეაბილიტაციო სამუშაოები კომპანია სენმა განახორციელა. ხელშეკრულება დევნილთა სამინისტროსა და შპსს სენ შორის კობა სუბელიანის მინისტრობის დროს 2012 წლის 17 აგვისტოს დაიდო. შესრულებული სამუშაოებისთვის კომპანია 1,522,337 ლარი მიიღო. სამტრედიის ყოფილი საავადმყოფო შენობა ერთადერთი ობიექტი არ არის, რომელიც კომპანია სენის მიერ გარემონტდა და მსგავსი პრობლემები შეექმნა. კომპანიის დირექტორი მედია კევლიშვილი სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებს. სატელეფონო საუბარში კი აცხადებს, რომ მაშინ კომპანიამ სამშენებლო სამუშაოები ჯერ უვნათ შეასრულა. არსებული პრობლემის შესახებ იციან დევნილთა და განსახლების სამინისტროში. სამინისტროს დევნილთა საკითხების დეპარტამენტის უფროსი მურა დაბლოთია ამბობს, რომ კომპანია ვალდებულია ხარვეზები გამოასწოროს. სამხარავლის ექსპერტიზის დასკვნის საფუძველზე მოხდა შენობის ჩაბარება, თუმცა ჩვენთვის ცნობილია იქ არსებული მდგომარეობა. ჩვენი ტექნიკური ზედამხედველობის დეპარტამენტის მონიტორინგის დროს აღმოჩნდა ხარვეზები. შესაბამისად ამ კომპანიას მივმართეთ ჩვენ და ის უახლოეს ხანებში დაიწყებს ამ ხარვეზების გამოსწორებას. გამოასწორებს თუ არა ხარვეზებს კომპანია ჯერჯერობით უცნობია, თუმცა სანამ დევნილთა სამინისტრო სამტრედიაში ყოფილი საავადმყოფო შენობაში ჩასახლებული დევნილების პრობლემებს მოაგვარებს, დევნილებს მძიმე პირობებთან გამკლავება საკუთარი ძალებით მოუწევთ.